საქართველოში უკრაინის საელჩო არ გამორიცხავს უკრაინის მოქალაქეების ევაკუაციის შესაძლებლობას. ამის შესახებ საქართველოში უკრაინის საქმეთა დროებით მარწმუნებულმა განაცხადა. ანდრეი კასიანოვი ამბობს, რომ ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუმცა საფრთხე დაემუქრება საქართველოსა და რუსეთის ფედერაციას შორის პირდაპირი საჰაერო მიმოსვლის აღდგენისა და რუსების მასიურად შემოდინების შემთხვევაში. კასიანოვის ამ განცხადებას სამარცხვინო უწოდა ირაკლი კობახიძე. ყველა მიცის, რომ ფრენების აღდგენას არავითარი კავშირი არ აქვს რუსების მოზღოვებასთან საქართველოში. ამასთან დაკავშირებით უკვე სამი სპეკულაციური კამპანია გამოვიარეთ. ერთი იყო მარტში, მეორე იყო საფხულის სეზონში და მესამე იყო მობილიზაციის გამოცხადების შემდეგ. და ჩვენ დავამტკიცეთ, რომ სამივე იყო ცარიერი სპეკულაცია. არავითარი რისკები არ შექმნილა უსაფრთხოებისთვის, ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, მათ შორის არც საქართველოს მცხოვრები უკრაინელების უსაფრთხოებისთვის. ეს ყველაფერი იყო ცარიერი სპეკულაცია, სამარცხვინო სპეკულაცია და რა თქმა უნდა გასიანოვის დღევანდელი განცხადებაც არის სამარცხვინო სპეკულაციური განცხადება. ეს შემიძლია თქვა, რომ იმ შემთხვევაში დაჯერდებოდა ალბათ უკრაინელების ევაკუაცია საქართველოდან გასიანოვს, თუ ჩვენ ბუკებს გავაგზავნიდით უკრაინაში, იმიტომ რომ ეს ქნებოდა პირდაპირი ჩართვა, საქართველოს პირდაპირი ჩართვა სამხედრო კონფლიქტში.